Aravina, ახალგაზრდა 40 წლის ასაკში, მაგრამ ჩვენ შეგვიძლია ვიყოთ განუმეორებელი ყველა ასაკში. Აღნიშნული სიტყვები მე-20 საუკუნის მნიშვნელოვან ფიგურას, ფრანგ მოდის დიზაინერ კოკო შანელს ეკუთვნის. Გამონათქვამში კი ხაზს უსვამს, რომ ქალი ნებისმიერ ასაკში მშვენიერი და განუმეორებელია. ვინაიდან 8 მარტს, ქალთა საერთაშორისო დღეს აღნიშნავთ, ჩვენი კამერის ობიექტივში ქართველი წარმატებული ქალები მოხვდნენ. პრიმა ბალერინა ნინო ანანიაშვილი აღნიშნავს, რომ წესით ყველა დღე ქალების უნდა იყოს, თუმცა 8 მარტის ტრადიცია სასიამოვნოა. მამაკაცებს აქვთ შესაძლებლობა კიდევ უფრო მეტად გამოხატონ ყურადღება თავის მანდინოსებისადმი და მიერთონ ყვავილები. მე ისე ვთვლი, რომ აი ყვავილების მირთმევა სირცხვილი არ უნდა იყოს, დღესაც კი და პირიქით არ არსებობს ადამიანი, ვისაც არ სიამოვნებს ყვავილების მიღება. და მეც ვარ ერთ-ერთი მათგანი, რომელიც 8 მარტს ვიღებ ყვავილებს ჩემ მეუღლესთან. Nino Ananiashvili მის წარმატებულ ცხოვრებას საკუთარ თვისებებსა და კეთილ ადამიანებს უკავშირებს. ამბობს, რომ მეუღლე მას მუდამ ხარში ედგა, ეს კი ნებისმიერი ქალისთვის უპირობოდ მნიშვნელოვანია. მოდი ვიტყვი, ასე რომ შეიძლება კარგი ხასიათი მაქვს, ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, როდესაც ხართ ერთად. მეორეს ერთი ძალიან მნიშვნელოვანი როგორი ადამიანი გყავს გვერდზე. აი მე ჩემი თელი ცხოვრების დასაწყისში, ხო, კარიერის ცხოვრების დასაწყისში, ყოველთვის მყავდა გვერდზე ისეთი ადამიანი, ვინც მეხმარებოდა. ჯერ იყო ეს ჩემი ოჯახი, რითაც ძალიან მადლობელი და ბედნიერი ვარ, რომ 13 წელსაც წავედი მე სახლიდან მოსკოვში და ეს ძალიან რთული იყო ჩემი ოჯახისას, მაგრამ ხელი შემიწყეს. მე იყო ჩემი პედაგოგები, მასწავლებლები, რომელსაც ძალიან დიდი წვლილი აქვს შეტანილი მასში, თუ ვინ გავხდი და რას წარმოვადგენ მე ჩემ პროფესიაში. და მე უკვე ჩემი კარიერის აი დაწყებისას ჩემი მეუღლე, რომელიც დამიდგა გვერდზე, მიატოვა ყველაფერი, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან წარმატებული ადამიანი იყო, მიატოვა ყველაფერი და ფაქტიურად გადმოერთო მარტო ჩემზე. მანდილოსნებისთვის თბილისის ოპერისა და ბალეტის თეატრის საბალეტო დასს საჩუქარი აქვს. 9 და 10 მარტს დაგეგმილია გალა-კონცერტები, სადაც ბევრი ბალერინა პირველად გამოჩნდება დიდ სცენაზე. ისინი კი ისეთ სტუმრებს ელოდებიან, როგორებიც მარია კაჩატკოვა, სებასტიან კლობორგი, მარია სელეცკაია და სხვები არიან. ახლა რაც შეეხება ისევ 8 მარტს და ქალთა საერთაშორისო დღეს. სამოდელო სააგენტო ჯეომოდელსის დამფუძნებელი თაკო ჩხეიძეც ნინო ანანიაშვილის მსგავსად აღნიშნავს, რომ ყველა შეიძლება ქალების იყოს, თუმცა მარტის დღესასწაულებზე თბილისის ქუჩებში სიარული და ყვავილებით გალამაზებული ქუჩების ნახვა ძალიან მოწონს. მისი ოჯახის წევრებიც მას სიმბოლური საჩუქრებითა და ყვავილებით ულოცავენ მარტის დღესასწაულებს. ზოგადად კარგი არის აღნიშვნა რაღაცა კონკრეტული დღის, მაგრამ ჩემთვის ისეთი ღირსშესანიშნავი დღე უფრო არ არის. ვიტყოდი, რომ ქალთა დღე შეიძლება იყოს ყოველ დღე, ყოველთვის გვიხარია მივიღოთ საჩუქრები, განსაკუთრებით მომწონს 8 მარტს გამოვყოფ იმითი, რომ მომწონს თბილისის ქუჩები სავსერის ყვავილებით და ბევრი ადამიანი მხვდება ხელში ყვავილებით და ეს თვითონ განწყობას ქმნის და ძალიან კარგია, ბუნებრივია. შვილები ძირითადად პატარები მიხატავენ დედის დღისთვის და 8 მარტისთვის. უფრო დედის დღეს აღნიშნავენ, მართალი რო გითხრათ, ჩემი შვილები. უფროსისგან ვიღებ კომპლიმენტს და ყვავილებს, პატარები მიხატავენ ისეთ სამახსოვრო ნახატს. გარდა მეუღლისა და შვილებისა, თაკო აღნიშნავს, რომ 8 მარტს საჩუქრებს მისი მეგობარი კომპანიებისგანაც იღებს, რაც მისთვის ძალიან სასიამოვნოა. ძალიან კარგი ტრადიცია ბოლო წლებში, რომ სხვადასხვა კომპანიები ქალბატონებს გვანებებენ განსაკუთრებით ამ დღეს და გვიგზავნიან ძალიან ლამაზ საჩუქრებს. საჩუქარი ზოგადად ყოველთვის საინტერესო და ყოველთვის მნიშვნელოვანია, არ აქვს მნიშვნელობა როგორი იქნება ის, ყურადღება ყველას სიამოვნებს. დაწყებული ყვავილით, დამთავრებული ტკბილი სიტყვით. სიტყვაზე ქალბატონებს ყველას ახარებს. ჯეომოდელსის გოგონები წარმატებით მუშაობენ მსოფლიოს თუ ადგილობრივ სამოდელო ბაზარზე. მუსიკბოქსის გადამღები ჯგუფი კი ამ თემითაც დავინტერესდით. მიხარია, რომ ჯეომოდელს ყავს უკვე ესეთი მოდელები, რომლებიც ძალიან ბევრს მუშაობენ, როგორც უცხოეთში, ასევე ადგილობრივ ბაზარზე. ეხლა გამოყოფენ 2 ძალიან წარმატებულ მოდელს, რომლებიც იმყოფებიან მილანში. ეს არის ეთო მიგრაული და მარია მარჩემაშვილი. მათ ძალიან წარმატებული სეზონი ჩაატარეს. იცით, რომ ეთო გადაიღეს ვუგ იტალიაში, ვენიტი ფეერში, სხვადასხვა ჩვენებებში მიიღო მონაწილეობა და გადაღებებში. სწორედ ეხლა რამოდენიმე დღეში ბრუნდება ცოტა წოთახნით შემდეგ უკვე მიემგზავრება იაპონიაში რაც შეეხება მარიამს მარიამიც გახდა ცნობილი იტალიური კომპანიის სახე მასა ძალიან ბევრი გადაღება ჰქონდა და ჩვენ კიდევ ამზადებთ ახალ სახეებს აი სამომავლოდ გასამგზავრებლად ისიც რომ ასაკი არის შეზღუდული მაგრამ მუდმივად ვართ ასევე ხაზი მინდა გავუსვა მუდმივად ვართ ახალი სახეების ძიებაში და ყოველდღიურად ხვდებით ძალიან ბევრ მოდელ გოგონას თუ ბიჭს. წარმატებულ ქალებზე საუბრისას შეუძლებელია მოცეკვავე თეატრში არ გავიხსენოთ, რომელიც როგორც აღმოჩნდა 8 მარტს საერთოდაც არ წყალობს. 8 მარტი მისთვის ჩვეულებრივი დღეა, ყვავილებს კი უფრო მეტად თავისი მოსწავლეებისგან იღებს. მარტს დღესასწაულად ვერ აღვიქვავ, ყოველთვის მუშაობ, მაგრამ ვინც აღიქვავს, ვინც ელოდება და ვინც აღნიშნავს, ყველას მიულოცავ დიდი სიხარული და სიყვარულით. ჩვეულებრივი დღეა, 4 ჯგუფი დღეში, რაც ნახეთ ზუსტად ეს ხდება. და ყავს ჩუქნიან ისევ გოგოები ბავშვები. და იცი რა, იმდენად უმნიშვნელო დღე არის ეს ჩემთვის, რომ ოჯახში არც მაქვს ის მომენტი, რომ მომილოცონ, მაგრამ მეუღლემ რომ მომიტანოს ყვავილი ან ვინმე ძალიან გამიხარდება. და ბოლოს, წარმატებასთან მუდმივად ასოცირებული სამოდელო სააგენტო ლუკ მოდელსის დამფუძნებელი ნინო კიტეშვილი მიიჩნევს, რომ ქალის ბედნიერებისთვის მნიშვნელოვანი პირველ რიგში კარგი ოჯახი და შემდგომ მისი პროფესიული საქმიანობაა. 8 მარტს, როგორც აღმოჩნდა, ბანალურად საჩუქრებით და ყვავილებით ხვდება. მათი ოჯახისთვის 3 მარტი უფრო განსაკუთრებულია, რა დროსაც 4 შვილის დედა შვილების მიერ ხელით გაკეთებულ მისალოც ბარათებს და საჩუქრებს იღებს. ძალიან რთულია რა თქმა უნდა, მაგრამ არ ვიცი ზოგჯერ მეც ვსვამ ხოლმე ჩემ თავს ამ კითხვას როგორ ვახერხებ. ალბათ იქიდან გამომდინარე რომ ვარ ძალიან მობილიზებული, ძალიან აქტიური, ენერგიული, ალბათ იმიტომ გამომდის. 8 მარტს არ ვცნობთ, მაგრამ ყვავილი ყოველთვის მოდის ყვავილების თაიგული ჩემ ოჯახში ბიჭებისგან. ვატოსგან და გუკასგან. ანდრია ჯერ პატარაა და მე რო გაიზრდება მომიტანს ხო ანდრო? ნინო კიტეშვილის საზოგადოების ის გამორჩეული წევრია, რომელთანაც წარმატება მუდმივად ასოცირდება. ამჟამად მისი პირველი შვილი, თაკო ჩხეიძეშვილი უცხოეთში იმყოფება, სადაც სამოდელო საქმიანობის პარალელურად სწავლობს. მისი პირველი გადაღება კი სტოკჰოლმშია ჩანიშნული. თაკოს ძმა გუგა კი ესპანეთში იმყოფება, სადაც ასევე კალათბურთის თამაშის გარდა სკოლაში დადის. გუგას მსგავსად პატარა ანდრიაც ბურთის მიმართ დიდი სიყვარულით გამოირჩევა. რაც შეეხება ანას, ჯერ რა პროფესიის გამოვა არ გადაუწყვიტავს, თუმცა დისაკმიანობა ძალიან მოწონს. ვერ გადავამცხებია, რაზმია ჩავარება, თორე ისე მინდა რომ თაკოს პოლიტიკა ვიზერა და ქართველი მოდელების წარმატებას უცხოეთში უკვე მივეჩვიეთ. ლუკ მოდელსის გოგონებმა კი ამჯერადაც მილანისა და პარიზის მოდის კვირეულები დაიპყრეს. იქიდან გამომდინარე რომ ძალიან პატარა ქვეყანა, დიდი სიხარულით მინდა აღვნიშნოს, რომ მილანის და პარიზის ფეშენ ვიკი დაიპყრო ფაქტიურად ლუკ მოდელსის გოგონებმა. სადღაც 6 გოგო გამოვიდა ჩვენგან და ყველა ძალიან კარგ ჩვენებებზე და რა ვიცი, ძალიან დიდი მომავალი ელოდებათ ამ გოგოებს. ამ 6 გოგოდან 2 დამწყები მოდელია, რომელმაც აისბერგის ჩვენებაზე მიიღო მონაწილეობა, ანტონიო მარასის ჩვენებაზე მიიღო მონაწილეობა და პარიზის ფეშენ ვიქზე, ლიკა დამარიშა უკვე ძალიან აქტუალური იყო და მე ძალიან მიხმახარებს, იმიტომ რომ მინდა რომ რაც შეიძლება მეტი ქართველი ლამაზი მოდელი მოღვაწეობდეს უცხოურ გაზეთში. ნამდვილად შეგვიძლია ვიამაყოთ, რომ საქართველოში არსებობენ ქალები, რომლებსაც წარმატებული კარიერის პარალელურად ბედნიერი ოჯახი ხავთ. ალბათ იმაზეც შევთანხმდებით, რომ განსაკუთრებული დღეები პოზიტივის გაცვლისთვის არ არის საჭირო, თუმცა ამის შეხსენება რატომაც არა, ზოგჯერ საჭიროც კია.